ესე რა, ადგილი. იქ არ ჩავარდეთ შუაში რა. ეს არის ყველაფერი საეკლესიო, ესე იგი თეორიებისა და დოგმების მიხედვით აშენებული. აი შეხედეთ ეხლა აგერ თქვენ სადაც იხართ, მაგას სიცოცხლის ხე ქვია სიმბოლურად. ნახეთ, აი ეს მოდის მერე სარკმელთან და მერე ზემოთ ჯვარით მთავრდება. დღეს ჩვენ გვაქვს ეხლა ასევე ახალგაზრდულ ორგანიზაციასთან ერთად აქცია დმანისის ციხე მოვინახულეთ, ლაშა გიორგის დროინდელი აგებული საოცარი ნაგებობა, ტაძრის კარიბჭე და ყოველდღიურად ემატება ყველა შემდეგ აქციაზე უფრო მეტი და მეტი ახალგაზრდა ერთვება ამ ჩვენს პროგრამაში, რომელიც გულისხმობს ქვემო ქართლის ძეგლების მონახულებას, დათვალიერებას, ატესტაციას, რა მდგომარეობაშია, როგორ უნდა უშველოთ მას შემდეგ, როდესაც ქვეყანაში ხელისუფლება მოვა ისეთი, რომელიც გულშემატკივარი იქნება თავისი კულტურული მემკვიდრეობის. ქვემო ქართლის ახალგაზრდები აწყობენ ლაშქრობა აქციას. დღეს ვიმყოფებით დმანისის სიონში, ნაქალაქარში, მოვინახულეთ ჩვენი კუთხე და ეს მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, რა თქმა უნდა სამომავლოდ ქვეყნის ტრადიცია და კულტურა ზედმიწევნით კარგად უნდა ვიცოდეთ ყველამ, რა თქმა უნდა, რომ მეტი ქვეყნის სიყვარული დაფასება გქონდეს და პატრიოტიზმი, რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ ქვემო ქართლის ახალგაზრდული ორგანიზაციიდან და ვნახულობთ ძირძველ ეკლესია მონასტრებს და ნაგებობებს. ჩვენ ვაგრძელებთ კიდევ ბევრი ტაძრების მონახულებას. ალბათ არ დავჯერდებით მარტო ქვემო ქართლს და მოვილით მთელ საქართველოს. საქართველოს გაუმართ! გაუმართ! გაუმართ!